Ok, salve. Grande volo, grande volo. Tu lo sai, tu lo sai. Tu lo sai. C'era qui. C'era? Tu vuoi fare? Tu vuoi fare? Tu vuoi fare? Სწორას მიულოცო დღევანდელი დღე განსაკუთრებით მინდა მიულოცო მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს ჩვენს სახელოვან ვეტერანებს. საქართველოს ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო ამ ომში. 100,000-ობით ქართველი გმირულად დაეცა. ბრძოლის ველზე და მე მინდა ქედი მოვიხარო მათი ზონის წინაშე. მე მსურს კიდევ ერთხელ განსაკუთრებით მიულოცო ომის ვეტერანებს დღევანდელი დღე, მათი ოჯახის წევრებს და უსურო მათ ჯამთელობა, ბედნიერება და ყველაფერი საუკეთესო.